საეკლესიო საავადმყოფოში ქსენონი 72 კოვიდ დადასტურებული პაციენტი მკურნალობს. მათი მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. პაციენტებს შორის არიან ბავშვებიც. კლინიკის ხელმძღვანელის განცხადებით პაციენტთა მიმართვიანობა ოქტომბრის დასაწყისში სექტემბრის ბოლო ორკვირასთან შედარებით მომატებულია. ბოლო 15-დან 30 სექტემბრამდე შემცირებული იყო მომართვიანობის რაოდენობა. Საკმაოდ რაოდენობის სტაციონარული ადგილები ჰქონდა პაციენტებისთვის, მაგრამ ამ თვის დასაწყისში პაციენტების მომართვიანობა არის გაზრდილი. ამ ეტაპზე არის ორი თერაპიული თავისუფალი ადგილი, რომელიც, ესე ვთქვათ, ადგილმონაცვლეობა მიდის. ბავშვების ასაკობრივი ჯგუფი არის ახლა, ყველაზე პატარა არის 3 წლის კოვიდ დადასტურებული ბავშვი, რომელიც გადის მკურნალობას ჩვენთან და ყველაზე ისეთი არის 12 წლის ბავშვი.